მოგესალმებით, ვიწყებთ ბოლო თავს, ეს არის მეათე თავი და ამ მეათე თავში ჩვენ დავამთავრებთ ჩვენ თამაშს. პირველ რიგში განსაზღვრავთ მოგების პირობას, ანუ როდის ვიგებთ, შემდეგ ლეველზე გადავიდეთ და გავაკეთებთ ჩვენ თამაშის საბოლოო ბილდს, ასე ვთქვათ, ანუ საბოლოო პროდუქტს დავაექსპორტებთ იუნიტიდან. მოდით დავიწყოთ დღევანდელ ვიდეოში game win menu, ანუ როდესაც მოვიგებთ თამაში. ეს მენიუ შეგვეძლო გვიკეთებინა წინა თავში, მაგრამ თემატურად ამ თავს უფრო ხდებოდა. ესე იგი, მეორე რომ არ წეროთ, ასე ვთქვათ, და თავიდან არ ავაწყოთ, game over, game win menu, შეგვიძლია პირდაპირ game over menu დავაკოპიროთ. პატარა ცვლილებებით. მოდით გავხსნათ ჯერ game over menu, ვიზუალურად შეხედოთ, რას მოიცავს. Game over menu არის, ესე იგი game over, load, last checkpoint შეიცავს. Restart stop go to menus. ჩვენ აქ შეგვიძლია უბრალოდ load checkpoint-ის მაგერად გავაკეთოთ load next level. ესე იგი, მოდი დავაკოპიროთ ჩვენ game over menu. დავაკოპოთ game win. ანუ უბრალოდ შეგვიძლია level completed menu დავაკოპოთ. Game over ჩავკროთ. ჩვენ როგორც შეგვიშალოს და მოდით ჩამოშალა ჩვენ level completed. ჩავასწოროთ სათაური. Level completed. Quad. სახელის ნიშანი. Restart-ი. შეიძლება restart-ი თქვა, არ მოგვეწონა ეს level-ი, რაღაც ქულები ვერ ავიღეთ და გვინდა დავარესტარტოთ. Go to menu, თქვა, აღარ გვინდა თამაში. კი გავიდეთ ეს level-ი, მაგრამ დავუბრუნდით უკან. Да. Load last checkpoint. Ай, load last checkpoint-ი გადავაკეთოთ ასეთი. Next it. Next. ესე იგი, level completed menu ჩავაკროთ. Да, სანამ ჩავაკროთ, მოდით script-ით შევცვალოთ. Game over-ი ადეს, აქ შეიძლება game over-ი, ანუ შეიძლება ახალი game win. А, level completed. მოდით შევკნათ ახალი script-ი. დავაკოთ. Level completed. Да, ამ ჩვენ level completed menus წავუშვებთ. Game over-ი ესე ვიტყვით აა. Relax-ზე remove component და გადავა level completed. Level completed-ი გავხსნათ. ტრადიციულად ესეც როგორც ჩვენი menu class სტრუქტურა, სტრუქტურის წესი არის. აი, ეს menus really და მოდით დავაკოპიროთ game over menu-დან რაც ერთ-ერთი ფუნქცია გვჭირდება, ეს არის choose item. ანუ დაახლოებით იგივე სტრუქტურა აქვს. Scene manager-ის გაგვიზით რა, იმიტომ რომ არ ვიქნებით არ გამოგვიცხადებია. Unity engine scene manager. ესე იგი, player-ს არ გვაქვს. Player respawn-ი აღარ გვჭირდება, იმიტომ რომ ამ restart-ის დროს ეს scene-ს თვლით. Модит აუნიშნოთ ეს level completed და ღილაკებს დაუნიშნოთ event-ები. ესე იგი, სამი ღილაკი გვაქვს, მოუნიშნოთ სამი ღილაკი, დაუნიშნოთ ობიექტი, რომელზეც არის გამარტივებული ეს event-ის ფუნქცია, ჩამოშალოთ level completed choose item. ამასაც რა თქმა უნდა დამახსოვრებული იქნება ეს ID-ები ღილაკების, ანუ restart-ის არის 2, go to menu-ის არის 3 და next level is არის 4. ესე იგი, მოდით ესე იგი, restart-ზე, რომელსაც აქ ორი, აქ დავტოვოთ game over-ის body build index. და მაგ build-ი card build index-ით ჩავწერთოთ სცენა და დავარესტარტოთ. შემდეგ go to menu-ზე, go to menu-ს idea 3. და load scene-ი გავაკეთოთ menus. ანუ menus index-ის scene-ს ხოლმე რაც შეეხება buttons, რომელიც buttons 3, რომელიც არის next level. აი ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ჩავწეროთ შემდეგი scene, ანუ index-ით შემდეგ. ამისათვის შეგვიძლია დავწეროთ ასეთი რაღაცა. Თუ ჩვენ scene manager get active scene build index-ი გვაქვს, ის იგივე scene-ა რაც ის გვაქვს, მაშინ აი ამ index plus 1 იქნება შემდეგი scene.
მაგრამ შემდეგი სცენა არ გვაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ჩვენ მხოლოდ ერთი ლეველი გვაქვს. მოდით გავაკეთოთ რაიმე სატესტო ლეველი, ეს game over ჩავაკეთოთ მანამდე. ესე იგი შევიდეთ game-ში. მოდით games გადავაკეთოთ სახელი, დავაკეთოთ level 1. ვილცეთიკებით შევამოწმოთ, ესე იგი როგორც ხედავთ level 1, games გადაერქვა level 1. მოდით შევქნათ, მოდით ეს level 1 უბრალოდ დავაკოპიროთ. ესე იგი შევდივართ show me explorers აწევით და მიყვართ დირექტორიაში იმ ადგილას, სადაც გდია ეს level 1. ამ level 1-ს უბრალოდ ვაკოპირებთ. მარტივ სახელს ვთქვათ level 2. გუნდებით unity-ში და გაჩნდა level 2. ეხლა level 1 და level 2 არის ერთ და იგივე სცენა. მოდი level 2-ში პატარა ცვლილებები შევიტანოთ, რომ ნახოთ ზუსტად რომ მუშაობს ყველაფერი. აი მოდი თუნდაც აი ეს ობიექტები წავშალოთ. შევკრიჭოთ ასე ვთქვათ ჩვენი სცენა. ამოდი გავუშვათ. კი, მუსიკი დავაკეთოთ ხმა დაბალზე. ახლა წარმოძრავს ბოქსები, არ აკვა პაუნდი ბოქსები წაგვიშლია. ან რეფერენსის მოგცა. მაგრამ მოხდა მგონი ძალიან ცუდად დავაკოპირეთ. აკვა პაუნდი ბოქსები წაგვიშლია და მაგითო. აი ეს წითელი ნიშნულები რაც გვაქვს. მოდი უბრალოდ პლატფორმები წავშალოთ. არა. ზედა ბაუნდინგ ბოქსი დავაბრუნოთ, მაგრამ ისე იგი წავშალოთ. აი ესე ბაუნდინგ ბოქსები არ წაგვეშლებინოს ასე ვთქვათ. აი ესე წავშალოთ და ქვემოთაც წავშალოთ, ეს უბრალოდ რაღაც შეკრეჭილი ლეველი გამოვიდეს. აა მოდით ახლა გავუშვათ და ვნახოთ თუ მუშაობს. მაინც შევა. იმიტომ რომ კამერაზე უბრალოდ ერთხელ წავშალეთ კამერა კონტროლზეების შემდეგ აღარ დაგვიბრუნა, ასე ვთქვათ. მოდი კარგად, მოდი უბრალოდ მე კამერა დავაკოპიროთ. ჩვენ ახალ სცენაში მე კამერა მაინც არ აიღო ბაუნდინგ ბოქსები. აი, გადავიდეთ და ზუსტად ნახოთ, როგორ არის მიბმული, ესე იგი ბაუნდ 1 2 3. მოიშნოს ამ კამერა და ბაუნდინგ ბოქსები მივაწოთ. როგორც ხედავთ unity და წავშალეთ control z დავაბრუნეთ, მაინც არ აიღო, არ დავაბრუნა. სტატებს შევა ნახოთ. მაინც შევა. კიდევ რამე ხომ არ გქნა? ლეიერ ტრანსფერ. ლეიერი არ გმიგვია. ასევე კამერას. ესე იგი, მოდი ჩვენ ბილდ სეტინგებში შევიდეთ და აი ეს სცენა რაც არის. ანუ რომ ეს სცენაზე ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია ეს სცენა პირდაპირ edit open scene დავამატოთ აი ეს. შეგვიძლია უბრალოდ level 2-ისთვის ან მოგვიკი და მეკვეთრია ესე და ჩაგვეკვირო. ესე იგი ჩვენ ახლა გვაქვს level 1, level 2 და გვაქვს ესე იგი game level completed menu, რომელიც მოგების შემდეგ უნდა გამოვიდეს და უნდა მივაბოთ ეს level completed menu ჩვენ თამაშს, ანუ next level-ს რო დავაწერთ, ჩაიწერდეს შემდეგი level. შემდეგ ვიდეოში ჩვენ დავამატებთ enemy managers, რითაც განსაზღვროთ თამაშის მოგებას, ასევე წაგებისას enemy-ის მტრების reset-ს გავაკეთებთ თავიანთ ძველებულ მდგომარეობაზე, პირველ პოზიციაზე. კარგად ჩანდებოდეთ.